მოგესალმებით TIAGE-ზე. Წუხელგვიან ღამით თბილისში ავტოსაგზაო შემთხვევას მოცეკვავე მარი ბაბეტა ემსხვერპლა. Ტრაგიკული შემთხვევა შარდენის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე დაახლოებით 4-ის ნახევარზე მოხდა. მომხდარის თაობაზე არაერთი ინფორმაცია გავრცელდა. Ერთ-ერთი ვერსიით ქალმა ჯერ თვითმკვლელობა სცადა, თუმცა მას შემდეგ რაც ხელი შეუშალეს უკან გზაზე გადმოსვლისას, Mercedes-ის მარკის ავტომობილი დაეჯახა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე ამოიღო კამერების ჩანაწერები, თუმცა ამ ეტაპზე უცნობია, რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება. სავარაუდოდ გამოკითხულია ავტომობილის მძღოლი. დამოუკიდებელი ჟურნალისტი გურა მარუთინაშვილი პირველი იყო, ვინც შემთხვევის შესახებ ინფორმაცია სოციალურ ქსელში გავრცელა და ადგილიდან ფოტო გამოაქვეყნა, რომელზეც გარდაცვლილი ჩანს. გოგომტკვრის სანაპიროზე გადარბოდა, მანქანამ დაარტყა და გარდაიცვალა, წერდა არუთინაშვილი სოციალურ ქსელში. ბაბეტას მეგობრების თქმით არსებობს პირი, რომელიც მას ემუქრებოდა და ციხიდან ახალი გამოსული იყო. ამიტომ მისი მეგობრების ნაწილი თვლის, რომ ბაბეტამ თვითმკვლელობა სწორედ მუქარების საფუძველზე სცადა. თუმცა მისი ერთ-ერთი მეგობარი, ყოფილი პრაიმჰაუსელი გემა, ამტკიცებს, რომ ბაბეტა თავის მოკვლას არ შეეცდებოდა, რადგან შვილი ყავს. Депресиული იყო, მაგრამ შულზე მზედა მთვარე ამოსდიოდა. ყველაფერს, რასაც აკეთებდა, მისი შვილის გამო აკეთებდა. ამიტომ ის თავს არ მოიკლავდა, ამბობს გემა ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.